კომპანია Rich Metal Group-ი აერთიანებს RMG Golds და RMG Coppers, რომლებიც ბოლნისისა და დმანისის ტერიტორიაზე ახორციელებენ სპილენძისა და ოქროს მოპოვებას. RMG ექსპორტის მოცულობით მეორე ადგილზე მყოფი კომპანიაა, რომელზეც ქვეყნის ექსპორტის 10% მოდის. RMG უმსხვილესი დამსაქმებელია 3000 თანამშრომლით, რომელთა 80% ადგილობრივი მცხოვრებია. RMG გადასახადების უმსხვილესი გადამხდელია, რომელმაც 2013 წლებში ბიუჯეტში 361 მილიონი ლარი შეიტანა. RMG-მ ბოლო 5 წლის მანძილზე 480 მილიონი ლარის ინვესტიცია ჩადო ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაში. RMG ბოლნისის ბიუჯეტს 80%-ამდე და დმანისის ბიუჯეტს 60%-ამდე თავსებს. RMG 2012-14 წლებში ქველმოქმედებასა და სოციალურ პროექტებში 1,600,000 ლარზე მეტი დახარჯა. კომპანია RMG. ძლიერი წარმოება, ძლიერი რეგიონი, ძლიერი ეკონომიკა.